მაშინ ვარ და მაშინ ხარ, როცა მე შენ მიყვარ ხარ. და ქართული ენა საოცარია, იმიტომ რომ ყველა ენაზე ლამაზად ჟღერს სიტყვა სიყვარული. როცა ეუბნები რომ გიყვარს, მაგრამ ქართულში როცა იძახე რომ მიყვარ ხარ, ორი უმნიშვნელოვანი სიტყვა ამ სიტყვაში: ვარ და ხარ. მიყვარ ხარ. და მართლა მაშინ ხარ, როცა გიყვარს. რაზე ვსაუბრობთ, როცა ვსაუბრობთ სიყვარულზე? რომანტიკულ სიყვარულს გულისხმობთ, ხო? სიყვარულზე მგონი არ მელაპარაკია, დიდი ხანია. რაზე ვსაუბრობთ, როცა ვსაუბრობთ სიყვარულზე? როცა სიყვარულზე ვსაუბრობთ, მე პირადად ყველაზე ხშირად მივედმოვედები ხოლმე აბსოლუტურად გაუგებარ ცნებებსა და სფეროებს, იმიტომ რომ როცა შეყვარებული ვარ და ეს ხშირად ხდება ცხოვრებაში და ხანგრძლივად გრძელდება, ყველაზე მეტად მაშინ მიჭირს ჩამოვაყალიბო რა არის სიყვარული. მაგრამ შეგრძნების დონეზე ალბათ ეს არის ყველაზე მეტად სიმშვიდე და შიშები ერთად. როცა ვსაუბრობ სიყვარულზე, ალბათ გულისხმობთ ჩვენ გავლილ წლებს. ზოგჯერ არის რომ საერთოდ არ ვსაუბრობთ და ყველა ჩვენი მოქმედებით ვსაუბრობთ, ალბათ უფრო რაღაც ლაღაც და სუბუქას ვაკეთებთ ყოველდღე, რასაც მანამდე ვაკეთებდით, როცა დაიჯერებ, რომ ეს გრძნობა არსებობს, ან როცა რაღაცის რწმენა გაქვს, იმიტომ რომ ზოგადად მე მგონი ცხოვრებაში ეგრეა რაღაცის გადაწყვეტილება, რა, შენ რაღაცას შეხედავ როგორც ფაქტს და რაღაციდან მოსულს თუ დაიჯერებ ამ შეგრძნების, იმიტომ რომ როცა დაიჯერებ, ალბათ ყველაფერი გარშემო უფრო გიყვარდება და გეხალისება და მე მგონი არის სიყვარულიც, როგორც ყველაფერი არის გადაწყვეტილება ცხოვრებაში. საუბრობთ სიყვარულზე და საუბრობთ განცდაზე. ეს განცდა იწყება ოჯახიდან და შემდეგ ფერსებს იდგავს იმ სამყაროში, სადაც შენი სამშობლოა, სადაც ხარ, ცხოვრობ, მოღვაწეობ, მაგრამ თავარი მაინც ეს არის ალბათ იქ, სადაც მთლიანად არსებობ. ეს დაწყებული ლამაზი ქალიდან ქეთის გულისხმობ, მთავრდება ალბათ უკიდეგანო სივრცით, ვერაფერს გაუგებ მას, არჩენ არ შეგეკითხება, არჩენ არ კითხულობ, როცა ამაში ხარ თავიდან ბოლომდე. და საერთოდ ხელოვნება სიყვარულია და ხელოვნებაში ცხოვრება და მთელი ცხოვრება ხელოვნებაში ვართ, მთელი ცხოვრება შეყვარებულები ვართ, მოკლედ ესეა ჩვენი საქმე. ყველაზე ძალიან მიყვარს პავლე მოციქულის ნათქვამი: რა არის სიყვარული? კორინთელთა მიმართ მიწერილი წერილის ერთი მთელი თავი აქვს მიძღვნილი სიყვარულს და ის ამბობს, რომ წინასწარმეტყველებებიც რომ მქონდეს, ისეთი რწმენა რომ მქონდეს, რომ თების გადაადგილება შემეძლოს, მაგრამ თუ სიყვარული არ გამარჩნია, ჟღარუნა რვალი ვარ და ჩხარუნა წინწილა. და მე ამბობს, რომ სიყვარული ქველმოქმედია, არ შურს, არ ყოყოჩობს, არ ეძიებს თავისას. მე მგონი აი ეგ არის სიყვარული. სიყვარული არის ის, რაც უნდა იყოს მთავარი მამოძრავებელი ძალა, რის გამოც უნდა აშენებდე, რის გამოც უნდა ასწავლიდე, რის გამოც უნდა პულსაცხობდე, რის გამოც უნდა ხესრგავდე. როცა ვსაუბრობთ სიყვარულზე, გულისხმობთ ალბათ ემოციას და ადამიანები გულისხმობენ კონკრეტულ ადამიანებს ალბათ. ზოგისთვის რაღაცა ეგოისტური გამოხატულებაც არის ხანდახან, ხო? შენ გიყვარს შენი თავი ვიღაცაში და მას ეძახი სიყვარულს. ან შეიძლება გიყვარდეს ადამიანი მართლა გულწრფელად შენი თავის გარეშე. თვითონ ადამიანი აკეთებს ამას, მე ესე მგონია, რომ უცებ ვამბობთ, რომ მიყვარს. და მე ამას ვიჯერებთ და ეს მდგომარეობა არის რაღაც ბედნიერების შეგრძნება მოაქვს. როცა არ გიყვარს, ყველაფერი ცივდება. სამყარო ჩემთვის როგორც მუსიკოსის პლუს ჟღერს. მთელი სამყარო ჟღერს, ყველა პლანეტებს აქვს თავის ხმა. და ამ ხმას თუ მოუსმენთ, ესეც სიყვარულის ხმა. სიყვარული არის ემოცია. მე მგონი, სიყვარული არის ყველაზე უფრო კეთილშობილი განცდა, რომელიც
კომფორტულად გამყოფებ შენ სკანშიც და ამ ცის ქვეშეთშიც. სიყვარული არ გაქრება, არ არსებობს. ისევე როგორც მზე უნდა იყოს მუდამ, ისე იქნება სიყვარული და ურთიერთობა. მე ამაში ვიჯერა. ანუ მე შენ და მზე. მე შენ და მზე. მოგესალმებით სიყვარულით, შუადღემშვიდობისა და ძალიან დიდი მადლობა ნინი ნაცვიშვილს და მისი ვიდეოს გმირებს. მათ ნამდვილად შეგვიქნეს არაჩვეულებრივი ემოცია და დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ბატონი გია მურღულია, ფილოლოგიის დოქტორი, პედაგოგი და ბატონო გია, დავიწყებ პირდაპირ. ისეთი სტუმარი გყავს, რომ ყველაზე ნაკლებად მინდა, რომ დღეს მე ვილაპარაკო და ჩვენ და მოგისმინოთ თქვენ. რაზე ვლაპარაკობთ, როდესაც ვლაპარაკობთ სიყვარულზე? პირველში მოგესალმებით, ჩვენს მაყურებელს მე ვსალმები. ცუ დღეში ვარ ახლა, იმიტომ რომ შესანიშნავი ადამიანები ლაპარაკობდნენ ჩემამდე და ბევრი სათქმელი წამართვეს. მაინც არ დაგელევათ. ხო, მარა იმდენია, რომ ერთი ორი კვირა ვერ წავალთ ჩვენ აქედან, დროზე დავიწყოთ ჯობია. დავიწყოთ. ეს პავლე მოციქული ხო წამართვის, რასაკვირველია. აბსოლუტურად გენიალურია მართლაც აქ ახსენეს მისი აპოლოგია სიყვარულის და ეს ფრაზა: არა ეძიებნ თავისასა. ეგ არის სიყვარული. თქვენ დასაწყისში თქვით ძალიან მაგარი რაღაცა. აი ამიცი რომ დავიწყოთ. აბა. მთავარი კითხვა სიყვარულში რა არის? აი ეხა, ეხა და გავჩვენეთ. სიყვარული თავისით გპოულობს თუ შენ პოულობს სიყვარულს? აი თქვენ ლაპარაკობთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა ესაა. ძალიან მოიტყუებს თავს ის, ვინც ფიქრობს, რომ ერთჩენერ დღეს, მაგალითად ორ შაბათს გადაწყვეტს, რომ სიყვარული იპოვოს და მაგალითად ოთხ შაბათს მიაგნებს. ხო, ესეთი ამბები არ ხდება. სიყვარული ღმერთის საჩუქარია. ოღონდ ეს ისეთი საჩუქარია, რომელიც შენ სათოთაც უნდა შეინახო და არა მარტო უნდა შეინახო, არამედ უნდა გაამშვენიერო ყოველ დღე შენი ყურადღებით და შენი საპასუხო მოქმედებით. შენ გიქმნის სიყვარულს რაღაც თუ ვიღაც, მაგრამ შენ თვითონაც ქმნიან სიყვარულს, იმიტომ რომ შენი თანამონაწილეობა თუ არ არის ამაში, ისე საჩუქარი კვამლივით აღორთქლდება. თუმცა ხომ არის, როდესაც ცალმხრივად არიან და ხარ ამ გრძნობაში შესული და თან ძალიან დიდხანს ხშირად. არაფერია მაგაზე უარესი ცალმხრივად რო ხარ შეყვარებული. ან პირიქით. ხო, მტკივნეულიც არის და ხანდახან მე მოსაწყენიც ხდება ხოლმე. თან ვერანებებ თავს, თან ისიც არგანებებს თავს და თან ცუდად ხდის ეს ყველაფერი. მოდი რაღაც კარგ ამბებზე. კი ბატონო. ვილაპარაკო. მაინც სიყვარული შრომა რა არის? აი რაღაცა სიტყვა შრომა ყველაზე ბოლოს მახსენდება მე ახლა სიმართლეში. არა, რა მოფრთხილება ამ ურთიერთობის, რაღაც დათმობა, ზრუნვა, ხო, ზრუნვა უფრო სწორი სიტყვაა. სიყვარული არის, რაც შეგიძლია შენ შექმნა სხვისთვის ან დათმოს სხვისთვის და თან ერთი მეორის გარეშე არ არსებობს, რა თქმა უნდა. ნათქვამია ადრე შესანიშნავი ფრაზა ასეთი, რომ სიყვარული არის ის, რომ იცხოვრო მისი ცხოვრებით, ვინც გიყვარს. ეხლა იმდენი მაგალითი მოვიტანე მე ეხლა აქ, რომ მოდი უბრალოდ ჩამოვთვლი რა და თან თქვათ პატარა ლექციასავით გავაკეთე. ხო, აბა ლექცია. აი მაგალითად უბრალოდ რუსთველიც დავიწყოთ. მოდი ეგ არის თავი და ბოლო, ბევრი რამის რა. რუსთველის ვეფხისტყაოსანში ერთმანეთს უპირისპირდება სიყვარული და ოქრო. სიყვარული აღგვამაღლებს, ერთი სამყარო ხო იერარქიულია რა, რაღაცა უნდა ავიდეთ ზემო, 9 ცა არის, ხო? და სიყვარული არის ძალა, რომელიც აქ აგვიყვანს ჩვენ. და ოქრო, ანუ მატერიალურის თაყვანისცემა და გაფეტიშება არის თურმე ისეთი ამბავი, რაც აი ძაღლს რო პალოზე დააბამენ, ახლა ესე დაგვაბამს წუთი სოფელში. კვაკასულსა დაუბამს, დაუშლის აღმაფრენასაო, ოქროზე ამბობს რუსთველი. ეს ერთი მომენტი. მეორე, სიყვარულის არაერთი გამოვლინება არის ვეფხისტყაოსანში. მაგალითად ერთი ასეთი, ავთანდილი მოდის და თინათინისთვის მოაქვს პასუხი იმ კითხვაზე, რის მოსაძიებლადაც მან გააგზავნა სამი წლის წინ. შემოდის დარბაზში და წარმოიდგინეთ, ეს უზარმაზარი სამეფო დარბაზი, ავთანდილი უყურებს თინათინს, თინათინი ავთანდილს, სხვას ვერავის და ვერაფერს ვერ ამჩნევენ, რასაკვირველია ისინი, და რუსთველი წერს ამ დროს:
მას ავთანდილ თაყვანისცა ლომთა ლომმა მზეთა მზესა. მონ ბროლი და ვარდ გიშერი გაეტურფა სინაზესა. პირი მისი უნათლია სინათლესა ზესთა ზესა და ბოლოს რიქოი ნახეთ. სახლ საყოფი არა ხმართებს ცამცა გაიდარბაზესა. ეს აი ამ ხელა სასახლე არის უძლური, რომ ამათი ემოცია დაიჭიროს, დაიკავოს, მოიცვას და მთელი სამყარო ამ დარბაზად გადააქციეს. რა? ანდა, აი მაგალითად ეხლა რომ გავაგრძელოთ საუბარი, უცბად სხვა სფეროდან. ნეტარი ავგუსტინეს ერთი ხუმრობა უნდა განახსენოთ თქვენ და ჩვენს ძვირფას მაყურებელს. ნახეთ როგორი ფრაზა, ნეტარი ავგუსტინესი. რა კაცი იყო, უნდა გაიხსენოს ადამიანი. სარი ერთ-ერთი ყველაზე დიდი мама კაცობრიობის ისტორიაში. ნახეთ რას ამბობს. ღმერთო, მომეციმე სიბრძნე და თავშეკავება. ოღონდ ახლა არა. იმიტომ შეყარებული. რა დროს? ნამდვილად სწორედან. ეჭვი მაქვს რომ თლათ ისეთ დროს არიწყო და რაც მის მაღალ თეოლოგიას გაუსვამდა ხალხს ახლა ჩვენს წინაშე. არა. აი მაგალითად შუმერების ამბავი, რასაც ხშირად ვახსენებ ხოლმე. იცით შუმერები როგორ ხსნიდნენ თურმე ერთმანეთს სიყვარულს? არა. ნეტავიცოდე სწორად ვამბობ თუ არა? Mi izi inana. Mi izi inan? Mi izi inana. იცით რას ნიშნავს? რას? ჩვენ შორის ღმერთმა გაიარა. ოჰო. ოჰო, აი ამაშია საქმე. ბატონო, აი ახლა უნდა შევჩერდეთ. წუხაროთ უნდა გავიდეთ რეკლამაზე. 10 წუთში დავბრუნდებით ბატონ გიასთან და მხოლოდ სიყვარულზე ველაპარაკებთ. ოღონდ აუცილებლად მინდა მაყურებელს ერთი წინადადება უთხრა, რომ მაყურებელი ყოველთვის გწერს მის სურვილებს. ჩვენ ძალიან გვინდა რომ მოგმართოთ, თქვენი სურვილები გაგვიზიაროთ, თქვენი რჩევები გაგვიზიაროთ. იყო ერთ-ერთი ასეთი რჩევა, რომ პოეზიას მეტი დრო დაუთმეთო და დიდი მადლობა ბატონ გიას ამისთვის და სხვა დროსაც ყოველთვის შევასრულებთ. მალე დავბრუნდებით. დროებით. სალამებით კიდევ ერთხელ შუათ ღმშვიდობისა გია მურგულიასთან ერთად დაუბრუნდით და ბატონ გია გვესაუბრება სიყვარულზე. ერთი რამ მინდა გკითხოთ. ეს რომანტიკა, რომანტიზებული აღმაფრენა, რაზეც პირველ ბლოკში ვისაუბრეთ, ძალიან კარგია, პეპლები მუცელში, მაგრამ ბატონ გია, ხანდახ ხშირად ეს დიდხანს არ გრძელდება. გვეზრდება, ყდება, ნელდება. შანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციას რო ყური დაუგდოთ, მათ როგორც ამბობენ, შეიტანეს ავადმყოფობათა ჩამონათვალში სიყვარული და ამბობენ, რომ მაქსიმუმ 3 წელიწად გრძელდებაო, მაგრამ ეს უნდა აღხსნან რომეოს და ჯულიეტას მაგალითად ამ ადამიანებმა, ხო? ისე ზრუნვას რასაკვირველია საჭიროებს ესა. ადამიანმა უნდა იზრუნოს, რომ თავისი შეყვარებულისთვის მეორე ადამიანისთვის მუდმივად საინტერესო რჩებოდეს. იმიტომ რომ თუ ხვალაც ისახარ და ზეგაც რაც გუშინ იყავი, ეს სიყვარულს კლავს. ძალიან ძნელია, ეგ არის შრომა, ბარა არის. ხო, შრომაც. პრობლემა პირველად მაინც ესე წარმოიშობა, როდესაც ერთ პარტნიორებიდან ერთი ჩქარა ვითარდება, სხვა მიმართულებით მიდის და მეორე აი იგივე ადგილას რჩება და ხო, როგორც ერთ ფილმში მაგ საქმედან არაფერი არ გამოდის, საბოლოო ანგარიშით. ასე რომ ბერამეზე უნდა იფიქროს შეყვარებულმა ადამიანმა, რომ გაუფრთხილდეს და შეინარჩუნოს. მოდით, მაინც კარგზე ვისაუბროთ. ჩემთვის არის აღმაფრენა. ყველა შედევრი შეყვარებული ადამიანის მიერ არის დაწერილი, ბატონო გია, ხო? ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რას შეესთხოვს რუსთველი პროლოგში ღმერთს. მომეც მეჯნურთა სურვილიო. სიყვარული ცავსე თუ არ ხარ, ვერაფერს ვერ შექმნის. დამთავრებული ამბავი. მოდი გავიხსენოთ ახლა ჩვენ ასეთი ამბავი, რომ სადღაც სამხრეთ საქართველოში ერთ-ერთი მონასტრის კედელს აწერია 14 წლისა აღმკვეცეს მონაზვნად, აქვე შემისრულდა 74. რა ლამაზი იყავი ბიჭო, წერია. რაც უნდა ამას ახლა განმარტება და ახსნა, არა? 70 წელი. სიყვარულის ღიმილი არ კვდება. 120 წელიწადს. მაგრამ ეს ხო ძალიან დიდი ტკივილია, მონაზვნად აღკვეცილი ადამიანი წლების განმავლობაში. ოღონდ სიხარულიანი ტკივილია, რასაკვირველია, იმიტომ რომ სიყვარული არასდროს არ აძლევს ადამიანს იმის შესაძლებლობას, რომ მიეცეს ცუდ მხარეს თავისი ცხოვრების. სინათლეა სიყვარული და არსებობს კიდევ ასეთი, ხო, ცოტა ხო ამბობენ, რომ დეფიციტია სიყვარულის, ბევრი აგრესია, შეიძლება არ არსებობს. იმიტომ რომ სამყარო დასრულდება სიყვარული რო არ არსებობს. საერთოდ ადამიანებს
ალბათ კარგი იქნება თუ გააცნობიერებენ ადამიანები, რას ნიშნავს, რომ წერია, რომ ღმერთმა ადამიანი შექმნა თავის ხატად და მსგავსად. სამ მთავარ რაღაცას ნიშნავს ეს. აი თქვენ გაქვთ თავისუფალი ნება. სხვას არ არის არა აქ, არც მგელს, არც მცენარეს, არც ნივთს, არც ამჯიქას. თქვენ გაქვთ. თქვენ გაქვთ შემოქმედების უნარი, ანუ ახლის შექმნის უნარი, რაც მთავარია თქვენ გაქვთ სიყვარული, იმიტომ რომ ივანეს სახარებაში წერია ღმერთი სიყვარული არისო. აი სამივე რაღაცა სიყვარულით ვლინდება ჩვენთვის. მოდი კიდე ერთ რამეს გეტყვით. ამასთან ერთ ფილმს უყურებდი, არც მახსოვს სათაური, ეხლა მაგრამ ფრაზა დამამახსოვრდა. იცი თურმე ძველი ბერძნები ნეკროლოგებს არ წერდნენ. უბრალოდ სიკვდილს მიტანებულ ადამიანს ეკითხებოდნენ, ერთხელ მაინც თუ ხვარებია ვინმე ვნებიანი სიყვარულით. მართალიც არა, ვისაც არ ხვარებია, იმან არც სიცოცხლე არ იცის რა არის და ვერც სიკვდილს გაიგებს ერთ მშვენიერ დღეს. ეხლა მინდა რომ გითხრათ, აი პოეზია რო ვახსენეთ წეღანა რა, პოეზია სიყვარული ბადებს. სიყვარულზე ფიქრი ბადებს, სიყვარულზე განს, სიყვარულის განცდა ბადებს, არა? ლექსი სიყვარულზე უნდა დაწეროთ, რა, აბა რაზე უნდა დაწერო სხვა ლექსი? პარამეზეც შეიძლება, მაგრამ თუთას ასე უხდება ჩვენს თემას. აი მაგალითად უყურეთ, შეიძლება იყოს მსჯელობა სიყვარულზე. როგორც მაგალითად ნიკოლოზ ბარათაშვილმა თქვა, სიყვარულია ნიჭი მხოლოდ ხორციელების, დავით ყვავილი თავის დროზე სწრაფლად დაჭკნების მსჯელობს სიყვარულზე, ხო? სიყვარული შეიძლება იყოს მარადისობასთან წილნაყარობა. მაგალითად გოგლა ლეონიძის მოდი გეძახი 1000 წლის მერე დამნაცროს ელვამ შენი ტანისა. სასწაულები ხდება იქა. მაგალითად, აი უკვდავებასთან ზიარება შეიძლება იყოს. მანანა ჩიტიშვილი შესანიშნავ ქართველი პოეტი ქალი წერს. ვერც გათენებას შევიტყობთ, ვერც ვიგუმანებთ მთვარესა, ერთი სიკვდილი რას მომკლავს, მის მკლავზე მწოლი არესა. როგორია რა? შეუძლია ყველას ასეთი სიყვარული. ანდა შეუძლია ყველას თუ მოინდომებს. ან ჯობს რა ასე ვიფიქროთ. კონტრასტული ვნება მაგალითად, ჰაფეზი, გენიოსი, არა? ჰაფეზი გოეთემ რო წაიკითხავ თქვა რომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ რომ ეგენი ჩვენზე მაგრები არიანო. ჰაფეზი წერს ერთ-ერთ თავის უბწყინვალეს ლექსში ვახუშტი გოდოთიშვილმა თარგმნა ქართულად ჩვენმა მაგარმა კაცმა რა. ჰაფეზ შენს საფლავს სატრფონ სიოდ რომ ჩაუქროლოს. შემოგეხევა ვნებისაგან ტანზე სუდარა. ძალიან პარკე ახლა მაგაში. უხსენი ახლა. ახლა უხსენი რა, ხო, ესე არანაირ ლოგიკა არას არსებობს გარეგნული მშვენიერების აღმწერი სასიყვარულო ლექსები. მაგალითად ტანო ტატანო ჩვენი ბესიკის, არა? ანდა არსებობს სევდის სიყვარულის სევდის გამომხატველი ლექსი ჩვენი ოთარ ჭილაძე რო წერს. ოთარ ჭილაძე რო გრძნობს ქალის სიყვარულს. ესე სიყვარული ბევრის არსებობს, არა? შვილების, შვილიშვილების. აა მიესალმები აქედან ჩემებს. აა მეუღლის თავისთავად ხადია ქალის სიყვარულს ოთარ ჭილაძე რო გრძნობს ქართულ პოეზიაში, არა მგონია რომ ეგრე ვირმე გრძნობდეს, არ მინდა არავინ ვაწყეინო, მაგრამ ერთი ორი სხვა სახელი მახსენდება კიდევ, თუმცა აღარ გავაგზავნე. აი მაგალითად 1956 წელია, დიდი ღრილობების წელი და ტაშს უკრავენ და ოვაცია და რაღაცა ოთარ ჭილაძე წერს ამბობს. აი დააკვირდი. აი სიყვარულზე როგორ უნდა დაწერო. ძალიან ძნელია სიყვარულზე რაღაც დაწერო და სიყალბაში არ გადაეშვა და შეინარჩუნო გულწრფელობა და გემოვნება, რაც თავარია. წვიმს მოწყენილი და სველი კვამლი ცასეთ მასნება და სადღაც ერთვის ეს შემოდგომის დღეებიც წავლენ ხსოვნა შერჩება 1000-ში ერთი, აი გაივლის სულ ცოტა ხანი მეც მოგონებად ვიქცევი შენთვის წვიმს მოწყენილი და სველი კვამლი ცასეთ მასნება და სადღაც ერთვის რა. ანდა მაგალითად დუმილი რო გამოხატავს სიყვარულს, დუმილი რო გამოხატავს ეგრე აბსოლუტურად არაფერი არ გამოხატავს არაფერს. აი ტარიელის და გადავაკვდი ამ ვეფხისტყაოსანს, მაგრამ აბა აბავის გადავაკვდი. ესე იგი ტარიელი და ნესტარი პირველად რო ხვდებიან ერთმანეთს, კლასიკური სცენა რა. ტარიელი იხსენებს მე ავთან მილთან საუბარში, დიდხანს ვდეკ და არა მითხრა სიტყვა მისსა მონასურსა, ოდენ ტკბილად შემომხედნის ვითამ ცარა შინაურსა. თვალები, თვალები, სული, თვალებიდან იმზირება, არა?
ای تلویزیونش رو اون دوتو می آریت نم تو آلبزه در اتاق آرشیاس گذا آپاره بن خوبه دا به رابط تو آریت نم پیناری از آدمیانی خو اند ای سراب و رات سال گامو خب ارتی ای پویتک باشه واسیکو بسیلیا یه سال به بیمارست تا که دان ای رگوری لکسیا خوره ساعت کیده بیم گونیات سه خلاد شنس مکرت شنس توچپس داپریل غاتوپس آسه اتاقشی دامت خود اول مرت خال استادیا پنجریس میناشی گذرس ای رگوری ساعت نگیا ایتی ترامیدیا که خت خرامی چته شه که خب تلیا رومانتی ولی از خود پریدای ارمود گنرات لامازیا مگرام خواه شاید فعلا راستم بگم زالیان راتیونالوریت سریع خواهد شد راتیونالوریت گه تخم بید چونی تاو بیس تاو سفر باس میتونم چونی تاو بیس دروین دلی رومانتیسمی سیقارولشی دا اخلان دلی سیقارولی خواه ریز گانس خواب بولی مقالیت اما تی تاو بیس انت ایده او پرو خال گازر دا تاو بیس راشید فعلا ماشی تو گی پیکریه تمازه دا تو سیقارولی سیقارولی اتیتراری ممگونیارو و نبیس گام خاطر لب ایتول بالبات که بیس میخدید. تون صبح اولیم هم تخلو خول میرتوانه. تو ریت تاسیت لیستی نامدلی داخلاندلی. اگر ویل برگه پام تمازه. مگر برادشه خب با سیخواروس. ایس آرشید لبارو. رقت نهیرت بودمی وات ایتسفلیدس ساخس. ایتیت و نبا ایتسلی با. چه میآزرد چه لب اتسته بی. مگر سیخوارولی آریتسلی با. رگور تو قارد ات آدرس و قارد اخلا. راهم پرنسات گردنوب نه نادامیانه بیش قاره بولو بیش درستی ما سو گردنوب نخلا شاید لب پیوچرگی قارت است مم گانیارو شاید لب اما برو ارت نیست نام دویلی ما این سرتیا روموس اتاق میبیت مم گانی رویسات سخمرتی ام تمام زه پیکروب دار لیمیتی ارداو تسلی سریم ابسورد که تنهایی تمامشیم ارت خو ما از تو مواجه خب آدمیانی شه قاره بس نبیس میری آدمیانی مم گانیارو یستی دامو که دبوله به ماکرو صد اتی سیقاروس صلوات چیز ده به سرالی تند قارلی نیچی ده بونه بروی پیوی آدمیانیم گونی رو شما چون تاوشی ات کویت رو سیقارولی مادیس خو رم دست از گمبوید زخب به سیاره گمبوید زخبی تراری است مرا توی تون مادیس تا کاری آرون دا داوکه تو هم است کار زه گام خسند اخلا تاوش درازه ساگاموس لکسپ صردی میده ات خال چه ما میوغلم کیت خراب تی ویستو صربم لکسپ شنا اوده میوت خرید مثالی ات صرب متکیدا داوود سری از لکسی کارسی کی تاسکویام لکس مراوالیت الیست چین شن کاری شم واقعدا میمونه دا سیقارولیت شم کاری تیکوس مگاموگیگونه اخلاق زخمه کارس وگبز درس دام زه چامودیس ونخات وینت گیندا اکاکونه بدس چم تویس کارسی کیت خمیر تو از امدنیت لیس میره بات نگیا. مگر زالیان آسیت استوری بیش مسلم نزدیم میخواست مگر سه بد رو تو خود تو سهر ریس است خو راحت کریزی سه بیاری سامورتیر تو باشی. آدمیانه بی سوالو بنام کریزی که ویگو ویگات از اون دارو گذاه خود. به ایده شی کان کردن بی استاتیستیکا مغالیا. کان کردن بی استاتیستیکا مغالیا. ای رگور اخوره. ای رگور تAVIS سپلی باس. سیقارل سات شیرده با زالیان مغالی. تو ابسولوتوری ارا پاسخش دو گفته با. کریزی سیکوالگاناری. شن شاید لب اوت سپتی پیکر رو رامو ما قاین اسکالت صلات آن سی پیکر بسرو راتو گاو که بیام مس. مگر من تو اس زالیان سرپاد و ار گدايلا خا. ارتی غیمیلیت. ارتی ابرالو شستی تو میترو نازل چخوب تخلات شن. ارا ایسه راتکم اون دست سیکوارولی اگرالیس. تا چه میتونیم ماین ستایش پلی باستن؟ زالیان اخلاق سری سیقارولی سیقارولی هر تایسی پلی تو آدمی داری که تان سیقارول شی تایسی پلی خو این دسته داره شاید لب آسیت زد کس بات نگیر اگه نخسنت تاو دیپاد شیقانس خو داو شیطانس خو شی کودی تاک می نیچه بولی سامی تلگ زل دبا خو آرود چون داد تو لاس فیزیولوژی اورد رگور کنی تیرا راریس اسکولا پر نخ دبا آمیست دیدی اکسپرتی وارمیت که خلارو داوید شم واکا آرستوراست ویکنه بی آخمولی. کنی گانوس سیلپید کنی باشی رخته با این درست و دسترسی. کنی گانوس سیلپا لکس ما گویت خراو کرد. خو خدا لکس بیتی تو بیا خاندا. مرکو خاندا خاندا. ولتیسارا متفاوت ولتیسارا خو ایتی تراری ولی سعی کردم زلاب پاراگوپ فیزیولوژی آریامیسی ناتیلی.
თუ შენ მუდმივად მოხიბლული არ ხარ იმ ადამიანით, ვინც გიყვარს, ისე ეს სიყვარული გადადის მერე მეგობრობაში, მერე შეჩვევაში და მერე ამანეცის ხოლმე სწრაფი გაშორება. ვნება იკარგება. ვნება მუდმივად უნდა ახლდეს სიყვარულს. სხვანაირად მე ვერ წარმომიდგენია, რანაირი სიყვარული შეიძლება ეს იყოს. არსებობს პლატონური სიყვარულიც, მაგრამ მოდი პლატონს დავუტოვოთ ფილოსოფია, რაშიც ძალიან მაგარია ეს. ბატონკია, ძალიან დიდი მადლობა. აი, იმდენი რამ გავიგე და იმდენი რამ მინდა კიდე გავიგო, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ საეთერო დრო შეზღუდულია. იმედია, რომ მაყურებელი ძალიან მაყოფილი დარჩა დღევანდელი ჩვენი სტუმრის ასეთი არაჩვეულებრივი საუბრით.